გამარჯობა, მე ვარ ვა, არში დავწერებ კაიკა. გამარჯობათ. მოკლედ, მეგობრებო, აი ესეთ პროცესამდე მივიყვანეთ რა. შეგნი შემოდივანო. ცოტა ნელაკი მუშაობთ, მაგრამ რთულია. წერის ამბავი გვა გადასაწყვეტი რა. მოკლედ ვიფიქრე, ვიფიქრე და კინა მგონი, მგონი კი არა, ხეზე იაფიღის რა. ფიქრობ მილკვა ისა, მილკვადრატი რო შემოვარტყა ზემოდან და მე ესე გავდო და თუნუკი დავაფარო, თორე ესე არაფერი არ გამოვა რა. ამ ადგილობრივი მასალით აი ეს როგორ გითხრა, დაცვენილი ხია რა. ბატონო დავით, გაიწიე. გამოაკეთა. დაჭიქი. დაცვენილი ხია და ჭერი მაინც ისეთი ხალაფორთი რამეა, რომ გონი მაგითი ჯობია გავაკეთოთ. ყველა ვარიანტი რაღაცა აკაური, აკაური მასალით ვერ ვაკეთებთ. ამიტომ ყიდვა მოგიწევს. ახლა რა მინდოდა ბატონო დავით? თუ ვინმეს გინდათ, რავი, ზოგი ამოვარ მოგეხმარებითო ესაო, ისაო. ამ ვიდეოს ქვეშ მე დავდებ. შემიძლია რომ უთხრა ჩვენ იმებს, რა ქვია, სპონსორებს და მაგის ფულს მოგცემენ. ალბათ სულ რაღაცა 600 ლარი დაჭირდება. მაგრამ მინდა რომ თქვენ შანსი მოგცეთ, ვისაც დახმარება გინდათ, რომ თქვათ, რომ აი იმ ქოხის აშენებაში მე წელი დამიდიაო რა. ქვემო დავდებ საქართველოს ბანკის და TBC ბანკის იმას, რა ქვია, ლინკს მარტო ამ ვიდეოზე. და სახურავზე ვისაც სურვილი გექნებათ, რავი, ლარი იქნებათ 2 ლარი, დაგვეხმარეთ, ჩაგვირიცხეთ. თუ არა და მაღაზეს არი დარდოთ, მაღაზს მაინც გავაკეთეთ. უბრალოდ მინდა რომ აი ეგეთი ამბავი გითხრათ რა, რომ თქვენს მონაწილეობა მიგაღებინათ. ეგ ერთი. ეხლა რა მინდოდა მეთქვა? ვიდეობის გადაღებაში ვისეთი ჯორჯია გვეხმარება და ფორდილერი. და ფორდილერი. ვისეთი ჯორჯია შეუძლია რომ ახალწლამდე თურქეთიდან ერთ ორად ჩამოიტანოს კილო 50 კილომდე და 50 კილოს იქით 50 ცენტად. ანუ თურქეთიდან ტვირთები და ჩინეთიდან სახმელე თუ ის გააკეთეს ისეთი თუ ჯორჯია, ანუ ისეთი ჩინამ და მატარებელს მოვაქ სახმელი თუგზით, ბატონო დავით, წარმოიდგინე. არა, 3.50 იღის 50 კილომდე, 50 კილოს ზემოთ 2.50 იღის დოლარებში ჩამოტანა. რა ძალიან მაგარია, ხო? კიდე რა უნდა მეთქვა? დანა გვიფეშკაშა USA-თი ჯორჯიამ და დანები გვაქვს მე და ბატონ დავითს. ეს ბატონი დავითს დანა. ამიტომ გადავწყვიტეთ რომ გავათამაშოთ. მოიცა. ნამდვილად ხანია ეგ დანა მაგიცი. არ ეს კაი დანა, ეს კაი კაც მოგაჩო. ო, დიდი ხანია. აი ესეთი დანა გვინდა გავათამაშოთ. აი თუ ჩანს. ქარქაში აქ ძალიან მაგარი რა და აი მოიცა. აი დამღა დანაზე. და აი აქაც აქ დამღა. აი ამაზე. ანუ დანასა თავისია რა. დანა არის როგორ გითხათ, მთლიანი, მთლიანი რკინისგან არის გაკეთებული. ანუ ის არ გადატყდება არაფერი, ამაზე შეგიძლია ღვედი მოაბათ. სასრული დანას გაქვს. პირდაპირ გეტყვით რა, ეს კემპინგის დანა და რამე არ არის. აი ახლა მოიტანე. ეს კემპინგის დანა ნაღდი არ არის, აი ესეთი რაღაცაა და ეს არის საბრძოლო დანა ან სასროლი დანა. არა, აბსურდია რა ეს დანა, რომ ისროლო და რამე. ეს არის, ხო, ცოდვა რა. ან რავი, თუ გაუძლო ეგეთ რტყმებს, არ ვიცი, ტარი კაი პლასმასისგან არის დაკეჭნილი, აი ახლა მოიტანე. აი ესეთი დაკეჭნილი ტარი, ხელიდან არ გაგისრიალდებათ. ორლესულია. ეს არის უფრო საძგერებელი, თუმცაღა პირიც კარგად აქვს გალესილი რა. მეორე? კი, ორივე მხრიდან ორლესულია. კარგი. ხო, ეხლა რა უნდა მეთქვა? თუ არა სულწვანო მოიგო ეს დანა. შობელთან ერთად. ხო, ვიღაცა სულწვანთან ერთად თუ მოვიდეს, რომ გადავცეთ. ისე არ გადავცემ. სუბუქია. ხო, არა, სუბუქი კაი დანა. და ისა რა ქვია?
თუ საზურ გაერთახართ ან რაღაცა თქვენი მეგობარი იქნება თუ ან თუ რაიონში ხარ და ვერ ახერხებ ჩამოსვათ გამოგიგზავნით ან რაღაცა მოკლედ ბატონო დავით მომიციაკა ამას ახლა ჩავდებ ქარქაში და ამ ვიდეოს დადების შემდეგ 7 დღეში ერთწუთიანი ვიდეო იქნება მოკლე ვიდეო შორტ ვიდეო მაგაში გავაკეთებ გათამაშებას ამ ვიდეოს დაუწეოთ ერთი კომენტარი მხოლოდ ერთი კომენტარი ვერი ამ კომენტარს სპეციალურ იმაში ვაგდებ პროგრამაში და ალბათობის იმით ამოაგდებს ვინ გამოიმარჯვა. მე დამიკავშირეთ Facebook-ზე ზურა ყანჭახაძე და მეუბნებიან მომაგებინიო. არა, ეგ ნეპოტიზმია. მე ვერ მომაგებინე. არა, არა, არა. ი პროგრამა მე ჩემი შენი არის. რას ნიშნავს მომაგებინე? მიიღონ მონაწილეობას მომდა მოიგონ. მოკლედ აი ეს დანა. მე თვითონ მშვიდობაში მოგახმაროთ, ვინც ამას მოიგებს. ეს ერთი და მოდი ბატონო დავით მე შენ ერთ ზღაპარსაც მოგიყვები. მოკლედ ერთი კაცი იყო, გაიგე ბატონო დავით. ძაღლი ყავდა. და ძალიან ცუდ ადგილზე მიდიოდა, აი. ხრიო კი იყო, არაფერი არ იყო, არც წყე, არც საჭმელი, არც ასმერი და აღარც არაფერი. მოკლედ იარა, აი გაობედურებულია, წყალი უყდებიან, აი ესა თავი ძაღლსა ყდება და რაღაც ადგილამდე მივიდნენ, ბიჭო და იმ ტიპისის. და იმის უკან რაღაცა სასწაული ბაღია რა. ესე უბნევა. წყალი გააქო, რამდენიც გინდაო. საჭმელიო, საჭმელიო, დასასვენ, დასასვენებელიო. ეგო რა ადგილიო. 60-იო ეს ადგილიო. ჩემი ძაღლი რომ შემოვიყვანო, არაო, ძაღლი შემოყვანა არ შეიძლება. შენ თუ გინდა შემოდი, ეს ყველაფერი არის. ძაღლიო, ჩემი მეგო ამდენი ხანია მყავს, არაო, ძაღლით არ შეიძლება 60-იო. თუ გინდაო შენო შემოდიო. ამ კაცმა უყურა ამ ძაღს, უყურა და უთხრა წამოდი, უშა თავი დავარნებოთ, არ გვინდა 60-იო და წავიდა, გააგდა, არ შევიდა, არ დატოვა ძაღლი. მოკლედ იდეა არის ერთი დღე და მივიდნენ ახე რაღაც ფერმა რა. ფერმის წინ აი ეს შესაძლებელი ტიპიზის. ამას ეუბნება რა. წყლის დალება თუ შეიძლება შენ ფერმაში. ვაგეო ჭარიო, მიდიო და დალიო. ძაღლი რომ შემოვიყვანო, ხო აი რაღაც დაჭიჭყილი თუნუქის ის იყო რა, წყალი ჩაუსხიო და დალი წყალი. საჭმელი თუ გაქო. მაქო რა საჭმელი მაქო. აი ვახშამსო გაჭმე. ძაღლსაო, ნუ ძაღლის ვისაც რამე ძვალი გამოჩნდებაო და შემოდიო. შევიდე ხოლმე ეს კაცი, წყალი დალე და ამას ეუნეო ფერმერს. ესო რა ადგილიო. ესო 60 არისო. აი 60 როგორ არის, 60 გამოვიარე უკვე ნახეო და ძაღლით არ შემიშესო. ამანიცი რა უთხრა, ნუ არაო, ბიჭო, ეგ მოგატყუესო. 60 აქ არისო. ისო განსაცდელი იყო, შენი მეგობარო დაგეტოვებინაო. ეგ შესულიყავიო. აი მე ნახავდიო, სადაც მოხვდებოდიო რა. ამიტომ რახან შენ ეგეთი კაი ტიპი ხარო, მეგობარი არ დატოვიო. იმის გამო რომ გეჭამა, გესვაო. და მაძრათა ყოფილიყავ და 60-ში ყოფილიყავ, მალა 60-ს იმსახურებო და ეს კაცი დაიტოვა 60-ში. აქედან მორალი ძირა არის, მეგობარს არასოდეს არ მოუღალატო. არც ფულზე, არც ქალებზე, არც არაფერზე, გამიგე? მაგაზი მაგარი საშინელება არ არის. ჯერ ეგეთი რომ ცხოვრებაში მაინც იაღლიში გაგიგორდება თუ ეგეთი საქციელი ჩაიდინე. და უეჭველი ჯოჯოხიჩი მოხდები წყალი არ გავა. გაიგეშინა. ეგ ზღაპარი ციდან გავიგე და ვინ მომიყვა? ინტერნეტში ვნახე ჟან-პოლ ბელმონდოა ეგეთი მაგარი მსახიობი ფრანგი. თუ არის და ეხლა ამომანათებ ძალიან მაგარი. იცი ბელმონდო მსახიობი? გამეგონი. ო, ეხლა ხარ მოყვდა ცხონებული და აი მაგის მოყოლილია, ზღაპარიც არ არის, უფრო არაკია რა. ჭირი იქა, ხინი აქა, კატო იქა, ფქვილი აქა. მოკლედ, დანის გათამაშებას დაელოდეთ მეგობრებო და გადმოგცემთ, თუ ერთმანეთს შევხვდებით, გადავიღებ გადმოცემას 1-2 სიტყვა თქვენს გითხარით, თქვენს გაგიხარდება, თქვენს გაგიხარდება. ვანუ ერთი კამერა დაატრიალა თვითონ ქოხი რა მდგომარეობაში ახალს აჩვენე. ამით გამოგემშვიდობებით. არხი გამოიწერეთ, ხო, მეგობრებს გაუზიარეთ და რავი, ხო, კიდე დეშმაკობას გასალი. თუ ერთი კომენტარის მეტის დაწერ არ შეიძლება, ოჯახში თუ 10 ხართ, 10-ვეგან გამოიწერე 10 კომენტარი დაწერო. ერთი ტელეფონი აიღო, სხვადასხვა აკაუნტები გააკეთე. ვერ გააკეთე. როგორ ვერ გააკეთე? ვერ აკაუნტი შეგე. ვერ გააკეთე. კი მეგობარო. არა, უნდა მაშინ გააკეთო, ვთქვათ 20 ყალბი რაჯანდაბა ქვია. პოსტა უნდა გააკეთო. ხო ეგრე ეხა. მოკლედ არ ვიცი ახლა მე უბრალოდ გითხარით რა.
ამით გამოგვიფრთოთ, კარგად ზანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე. დანაგედუდებათ. როგორ იყო ბატონო? კარგი იყო.